რთული ამბები არ უნდა გაამარტივო და მარტივი არ უნდა გაართულო. რაღაცნაირი აი ესეთი ფორმულა გამომიმუშავდა ჩემთვის და რაღაცნაირად შევძელი დიდი აქცენტის არ გაკეთება მეორეხარისხოვან ამბებზე. ეს ცხოვრების მეორე ნახევარში ალბათ. თანდათან რომ ხვდები, რომ აი რაღაცა უმნიშვნელო და პატარა ამბებს არ უნდა გადაყვეს შინაგანად, ასე ვთქვათ. რო გითხრათ, მე იმ საბჭოთა დროს, ასე ვთქვათ, ჩემ მეგობრებს რომ ამბობ, თავისუფალი ადამიანები იყვნენ. ეგრე არ იყო, რომ ყველა გადაიქცა საბჭოთა აი ჰომო სოვიეტიკუსად, ესე არ იყო ნამდვილად. რა გვშველოდა ჩვენ მართალი გითხრათ არ ვიცი, მე მგონი ერთმანეთი. აი ერთმანეთთან ურთიერთობა, კიდევ ლიტერატურა ძალიან. აი მაშინ ხო არ იყო არც ტელევიზია, ნუ ადრეულ დროს ვამბობ. ინფორმაციის საშუალება ხო ძალიან მწირი იყო, მაგრამ ლიტერატურას ვეწაფებოდით ყველანაირის და გქონდა ამის შესაძლებლობა, ეს მართლა იყო. და აი თომას მანით ცოცხლობდით მაგალითად პერიოდულად, ნუ აი ჯადოსნური მთა ვთქვათ იყო ჩვენი აი სამაგიდო წიგნი და ერთად ვკითხულობდით და სულ ჩემთვის პირადად პოეზია. მე მართლა მაქვს შეგრძნება რომ აი იმ 30-იან წლებს თუ მართლა გავუძელი, აი დედაჩემთან დაშორებას, საერთოდ ბიძას ჩემთან დაშორებას, სულ აი მართლა ისეთ ნამდვილ ტრაგედიებს, პატარა მოვლენებს კი არა, დიდ ტრაგედიებს თუ გავუძელი, პოეზია მართლა პოეზიამ გადამარჩინეს. ეს ნამდვილად ეგრეა. აი პატარა ბავშვს ამ პოეზიაში რა მოგწონდათ? რიტმი და ეს მუსიკალობა თუ ის რომ ამ ტექსტის ვიზუალურ მხარეს წარმოიდგენდით? ძალიან ზუსტი შეკითხვა, იმიტომ რომ მე თვითონ ბევრჯერ დამისვავს კითხვა და ეხლაც არ ვიცი რა მომწონდა, ეს თქვა თამაშის რო იყო და მე ჩაღება მომკლეს არაგზე. ნუ აქ რაღაცა კი მესმოდა, მაგრამ ახლა არსი რო არ მესმოდა მისი რისი თქმა უნდა და ვთქვათ ტიციანტაბიძეს ეს ფაქტია, მაგრამ აი ეს ალბათ ეს ყველაფერი ერთად რა ვიცი, რიტმი რაღაცა აქვს. პოეზიის მაგია არსებობს, მე ამაში დარწმუნებული ვარ და არ არის აუცილებელი ყველაფერი გაიგო. ხანდახან ეს სიურრეალისტურად რაღაცა მოქმედებს.